მოგესალმებით, სოციალური სამართლიანობის ცენტრის დღევანდელი ვიდეო გვინდა დაუთმოთ ჭიათურას და ამ რეგიონში მანგანუმის მოპოვების შესახებ დისკუსიის კიდევ ერთხელ განახლებას. გიორგი ცინცაძესთან ერთად, რომელიც სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარია, ჭიათურაზე საუბარი მინდა სოფელ ითხვისით დავიწყო. ითხვისის მაღარო ერთ-ერთ ყველაზე რთულ და სახიფათო მაღაროდ მიიჩნევა ჭიათურაში და ჩვენ კარგად გვახსოვს 2013 წელი, როდესაც მაღაროს გაწმენდისას აქ ორი მუშა, როლანდ ნოზაძე და იუზა სამხარაძე დაიღუპნენ. სულ ახლახან კი 17 აპრილს მაღაროს უფნის უფროსი სამსახურებრივ მოვალეობას ასრულებდა, როდესაც ადგილზე ქვა ჩამოიშალა. 30 წლის მშრომელი ადგილზე დაიღუპა. ამ ტრაგედიამდე რამდენიმე კვირით ადრე სოფელ ითხვისში მიწა ჩაიქცა. დაიბზარა გზები და სახლები. რამდენიმე მოსახლეს საცხოვრებელი მთლიანად დაენგრა. ადგილობრივი მოსახლეობა ამ შემთხვევას ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობას უკავშირებს და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს კომპანია წლები აქ მანგანუმს მოიპოვებს. თავად ჯორჯიან მანგანეზის საკუთარ პასუხისმგებლობას უარყოფს. 10-მდე უსახლკარო დარჩენილი ოჯახი ამჟამად მერიის დახმარებით ნაქირავებს ნებშია გადაყვანილი. რა ხდება ითხვისში და ჭიათურის კიდევ სხვა სოფლებში და რატომ რჩება მუდმივად უპასუხოთ ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნები? როგორ ჩამოყალიბდა სოციალურად უპასუხისმგებლო, სრულიად გაუმჭვირვალე და ეკოლოგიურად დამანგრეველი რეჟიმი ჭიათურაში? გიორგისთან ერთად ვეცდები პასუხები გავცე ამ კითხვებს და ვინახოთ ერთად, როგორ იცვლებოდა მოპოვების ბუნება ჭიათურაში და რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს ამ მდგომარეობიდან. გიორგი, ჩემს შესავალში ვახსენე ითხვისი, თუმცა როგორც ვიცით, სხვა სოფლებიც იზიარებენ იმავე პრობლემებს და შენ რო დაგვეხმარო ახლა და აგვიხსნა ზოგადად მოპოვების ზეგავლენა ჭიათურის რეგიონზე. კი ბატონო, ითხვისის შემთხვევა არ არის გამონაკლისი, ითხვისი არის ერთ-ერთი სოფელი, რომელიც ექცევა ჯორჯიან მანგანეზის სამთო მინაკუთში და რეალურად მოპოვების ინფრასტრუქტურა არის ძალიან მრავალკომპონენტიარი და მრავალფეროვანი და შეიცავს უამრავ სხვადასხვა კომპონენტს, რომელსაც თითოეულს აქვს საკუთარი ზეგავლენა, თითოეული წარმოშობს საკუთარ საფრთხეებს. ამის საჩვენებლად მეგონი კარგი იქნება, რომ თვითონ ითხვისის მაგალითიდან შევხედოთ ჭიათურას მთლიანობაში, აი აქ არის განლაგებული ითხვისი, თუმცა ეს არის ერთ-ერთი სოფელი, სულ ასეთი არის 12, მათგან 6-ის ქვეშ არის მაღარო, აი აქ არის ჭიათურის ცენტრი და ეს არის მანგანუმის შემცველი ზეგანი, სადაც არის რამდენიმე სოფელი, ხო, მათ შორის შუქრუთი და მათ შორის ითხვისი. ამ ზეგნების ქვეშ არის მაღაროები, რომლებიც ძირითადად აშენდა 20-იან, 30-იან წლებში. ყველაზე ახალი მაღარო იქ არის გათხრილი 60-იან წლების დასაწყისში. და თუ დავაკვირდებით ჭიათურას მთლიანობაში, ხო, ეს არის ფაქტობრივად ქალაქი, რომელიც მთლიანად არის მოქცეული ჯორჯ მანგანეზის სამთო მინაკუთში, რომელიც მოიცავს 13000 ჰექტარს და მოიცავს როგორც თვითონ ქალაქს, ისე აი ამ სოფლებს. ეხლა გვინდოდა გვეჩვენებინა აი თვითონ მოპოვების ინფრასტრუქტურა რამდენად უფრო ვრცელია, ხო? ბევრისთვის შეიძლება უცნობი იყოს, რომ აი თუ დავხედავთ მსგავს რუკას და უშოთ ტყიბულის შემთხვევაში, ხო, იქ აღმოვაჩენთ, რომ არის მინიმალური მოპოვების ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ მოპოვება ხდება მაღაროში, რომელიც შახტური წესით, ხო, და ეს არის რაღაცნაირად მოსაზღვრული ტერიტორია, თუმცა ჭიათურაში მოპოვების ინფრასტრუქტურა არის მთლიანად კვეთს საცხოვრებელ და საჯარო სივრცეებს სოფელშიც და ქალაქშიც. აი მაგალითად მოპოვების კიდევ ერთი ნაწილი, ეს არის სოფელი მღუიმევი, რომელიც როგორც ხედავთ მოქცეულია მთლიანად ღია კარიერებს შორის, ხო? და რა განსხვავება ღია კარიერსა და მაღაროს შორის, ხო? თუ მაღაროში, ესე იგი, ითხრება გვირაბი და მოპოვება ხდება უშუალოდ იმ შიგნით, ხო, სადაც არის მაღარო, ღია კარიერის შემთხვევაში რეალურად მოპოვებელი ხსნის მთის ზედა ნაწილს ტრაქტორებით, ხო, და იქ იწყებს მოპოვებას ღია წესით, რაც ჭიათურაში ხდება ძალიან ბევრ ადგილას. მისი ერთ-ერთი კარგი მაგალითია სოფელი მღუიმევი, მაგალითად, რომელიც როგორც ხედავთ მთლიანად ჩაყლაპა ღია კარიერებმა. კი, და რუკაზე ძალიან ცხადად ჩანს ეს ყველაფერი. ამის მაგალითები, აი მთელი ჭიათურის მასშტაბით რა შევხედოთ, არის უამრავი, ხო, რასაც ხედავთ ახლა თქვენს ეკრანზე. ეს არის სულ ღია კარიერები, რომლებიც სხვადასხვა ადგილას კვეთენ სხვადასხვა სოფლებს. ეს არის მაგალითად სოფელი რგანი, სადაც ასევე როგორც ხედავთ ღია კარიერი არის მოსული პირდაპირ საცხოვრებელ ეზოებში.
ხო, მოპოვების ინფრასტრუქტურა არ მოიწურება მხოლოდ მაღაროებით და ღია კარიერებით, მისი ასევე ცენტრალური შემადგენელი ნაწილი არის გამომდიდრებელი ქარხნები, რომელიც იწყება მაშინ, როგორც კი ჭიათურას შემოვდივართ საჩხერის გზიდან, პირველი რაც თვალში ხვდება არის სანაყაროები და გამომდიდრებელი ქარხნები, როგორც ხედავთ. ამ რუკის ჩვენების მიზანიც და მთავარი სათქმელიც ის არის, რომ ჭიათურაში მოპოვების ინფრასტრუქტურა არის ძალიან მრავალფეროვანი, მოიცავს მრავალ კომპონენტს, მაღაროს, ღია კარიერს, გამომდიდრებელ ფაბრიკებს, რელსებს, სატვირთო მანქანებს და სხვა და სხვა და სხვა, რომელიც არის მთლიანად კვეთს მთელი რეგიონის საცხოვრებელ და საჯარო სივრცეებს. ეს გადაკვეთა მოპოვების ინფრასტრუქტურის და საცხოვრებელი გარემოს გადაკვეთა, ხო, ქმნის პატარ-პატარა სარისკოს, ესე იგი კერებს, რომელსაც ჭირდება უარესად ფრთხილი და ყურადღებიანი ზედამხედველობა იმისთვის, რომ ეს გადაკვეთა არ გადაიქცეს საფრთხეშემცველად ადამიანებისთვის და ბუნებრივი გარემოსთვის. გიორგი, მოდი კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ თითქოსის ამბავს და კიდევ ერთხელ რო გაგვახსენო რა მოხდა და შემდეგ როგორ განვითარდა პროცესი. 2022 წლის, ესე იგი მარტის ბოლოს, ითხოში მასშტაბურად დაზიანდა მოსახლეობის სახლები, 6 სახლი მთლიანად განადგურდა, ხო, მთლიანობაში სადაც 20-მდე სახლი არის სხვადასხვა ხარისხის დაზიანებებით. და ამის გამომწვევი მიზეზი დღემდე სრულყოფილად არ ვიცით, შეუსწავლელია. მაშინ ადგილზე ჩავიდა გარემოს ეროვნული სააგენტოს შემსწავლელი ჯგუფი, რომელმაც მოამზადა წინასწარი დასკვნა. და ამ წინასწარი დასკვნის მიხედვით ავტორები ყურადღებას ამახვილებდნენ ბუნებრივ მოვლენებზე. კომპანიის მხრიდან კი ხაზგასმა იყო იმაზე, რომ ამ, ესე იგი, ამ დაზიანების მიღმა იდგა, ესე იგი, 80-იანი წლებში რაღაც მოპოვების, ესე იგი, ზეგავლენა და რომ ისინი ხაზს უსვამდნენ, რომ ისინი დღეს აღარ მოიპოვებენ ამ აღაროში. თუმცა აქ მნიშვნელოვანი არის გამოყოთ ის გარემოება, რომ თვითონ ამ კვლევის ავტორები თავის დასკვნას უწოდებენ წინასწარს და ამბობენ, რომ მათ არ ჰქონდათ არც დრო და არც რაღაც შესაბამისი ინფორმაცია იმისთვის, რომ მოემზადებინათ სრულყოფილი დასკვნა. აი, ეს სრულყოფილი დასკვნა ჯერ კიდევ, როგორც ჩანს, მომზადების ეტაპზე არის და მოსახლეობა ნაწილობრივ ამას ელოდება კიდევაც. და გიორგი, აქ იყო ერთი საინტერესო დეტალი კიდე, რომ სანამ დასკვნა დაიდებოდა, იქამდე იყო უკვე ლაპარაკი, ხო, აი ამ გამომწვევ მიზეზებზე და პლუს აბრალებდნენ სტიქიაზე. ანუ მაინტერესებს, რატო იყო ადგილობრივებისთვის ეს პრობლემა? ერთი იმ კუთხით, რომ ადგილობრივი მოსახლეობა დარწმუნებულია, რომ ამის უკან ჯორჯიან მანგანეზი დგას და მისი საქმიანობას უკავშირდება ეს ყველაფერი, და მეორე მხრივ სტიქით გამოწვეული კომპენსაცია დახლობით რა თანხას ითვალისწინებს? აი, აქაც ხო არისო გარკვეული პრობლემა, იმიტომ როგორც ვიცი, შედარებით დაბალ თანხაზე არის საუბარი. პირველ რიგში გამომწვევი მიზეზების დადგენა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გამომწვევი მიზეზები გავიგოთ, ხო, ანუ ეს თავის თავად მნიშვნელოვანია და ეს გასარკვევი არის. კომპანიის პასუხისმგებლობა არის ამაში თუ არ არის და გვაქვს საქმე აბსოლუტურად ბუნებრივ მოვლენასთან, თუ აქვს საქმე გვაქვს მოპოვებასთან დაკავშირებულ ზეგავლენასთან, ეს პრინციპულად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ პასუხისმგებლობა გამოიკვეთოს. და ეს მნიშვნელოვანი არის არამხოლოდ ითვისისთვის, არამედ ზოგადადაც ასეთი დამკვიდრებული პრაქტიკა არის ჭიათურაში, რომ როცა მსგავსი მოვლენა ხდება, კომპანია სულ ცდილობს, რომ პასუხისმგებლობას გაექცეს. ამიტომ ეს პრინციპულად ძალიან მნიშვნელოვანია. და რაც შეეხება პრაქტიკულ მნიშვნელობას, ცხადია, ძალიან ბევრი არის დამოკიდებული იმაზე, საფულო ჯამში დასკვნა რა სიტყვის გამომწვევ მიზეზებზე, მათ შორის სწორედ იმიტომაც, რომ ესე იგი ეს ეკო მიგრანტებისთვის გათვალისწინებული კომპენსაცია სულ სხვა, ესე იგი, რამეს მოიაზრებს და ადგილობრივი მოსახლეობა სულ სხვა რამეს ითხოვს. სასამართლო პრაქტიკით არის დადგენილი 30,000 ლარი ეკო მიგრანტების შემთხვევაში, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ცხადია ითხოვს უფრო სიღრმისეულ და უფრო ყოვლისმომძლავრ შეფასებას ზიანის და კომპენსაციის განსხვავებულ სტანდარტს. და რაც მთავარია, ამ ზიანის შემცირებას, ხო? ეს არის მთავარი მოთხოვნა, რომ უფრო მეტად არ დაზიანდეს სიქაურობა და რაღაცა დაარჩნენ კიდე მეტი ოჯახი. ეს არის რაღაცა მეორე კიდე ეტაპი ამისი, რომ გარდა იმისა, რომ ეხლა ვინც არიან დაზარალებულები უკვე ოჯახები, ხო? უსახლკაროდ დარჩენილი ოჯახები მათ შორის.
მათაუნაზღაურდეთ სამართლიანად. თუმცა ცხადია, მნიშვნელოვანი არის დანარჩენი სოფელიც, ხო, მათ სახლებისაც ვინც არ დაზარებულა და ასევე სხვა სოფლებიც, ხო, რომელსაც გაუჩნდათ კითხვები, რამდენად უსაფრთხო არის მათი საცხოვრებელი გარემო, ხო? და ცხადია ისინი ითხოვენ იმას, რომ ჩატარდეს სრულყოფილი კვლევა, რომელიც დაადგენს სად რომელი ადგილი არის უსაფრთხო, სად შეიძლება მსგავსი რამ განმეორდეს. Და ვინ უნდა დაექვემდებაროს განსახლებას და ვის შეუძლია რომ გააგრძელოს ცხოვრება საკუთარ ესე იგი სახლებში. გავიხსენოთ როგორ დაიწყო ჭიათურაში მანგანუმის მოპოვება და ეს რაღაცნაირად ქრონოლოგიურად მიუყვეთ როგორ მოვედით ამ მდგომარეობამდე. ძალიან გრძელი ისტორია აქვს ჭიათურაში მანგანუმის მოპოვებას, რომელიც იწყება ჯერ კიდე მე-19 საუკუნის 70-იანი წლებიდან, თუმცა იმ ფორმით, ხო, უკვე ინდუსტრიული ფორმით, რასაც უწოდებენ, უკვე მასშტაბური მოპოვება ჭიათურაში დაიწყო საბჭოთა კავშირის დროს. 20-იანი წლების ბოლოს, 30-იანი წლებში ჩდება უკვე ესეთი პირველი კაპიტალური მაღაროები, მასშტაბური მოპოვება და უკვე დიდი მოცულობების მოპოვება დაიწყეს. ესე იგი 40-იანი, 50-იანი, ხო, პიკს მიაღწია 60-იან წლებში, ესე იგი თუ მოცულობით დავთვლით, მანგანუმის, ესე იგი გადამუშავებული მანგანუმის რაოდენობით და ესე იგი მთელი საბჭოთა კავშირის მანძილზე ჭიათურა იყო ძალიან მნიშვნელოვანი გოლი ეკონომიკაში. თუმცა შემდეგ იყო წყვეტა, 90-იან წლებში ცხადია ყველაფერი შეიცვალა, მოპოვება გაჩერდა და ის ფორმა მოპოვების, რომელიც დღეს არსებობს ჭიათურაში, არის ცხადია უფრო უახლესი ისტორიის შედეგი და ამიტომ მის შესახებ თხრობა დავიწყოთ ალბათ 2005 წლიდან. ლიცენზია გაიცა 2006 წელს, თუმცა 2005 წელს მოხდა მნიშვნელოვანი ის, რომ ეს იყო წელი, როცა გარემოსდაცვითი კანონმდებლობა ფაქტობრივად გაუქმდა. ეს უზარმაზარი ძალიან მასშტაბური დერეგულაციის წელი, როცა მთელი რიგი ვალდებულებები მოიხსნა. მათ შორის მოიხსნა გარემოზემოქმედების შეფასების მომზადების ვალდებულება სამთმოპოვებით ინდუსტრიაში და შესაბამისად მივიღეთ მდგომარეობა, რომ 2006 წელს, როცა ჯორჯენ მანგანეზი იღებს ლიცენზიას, ეს არის ის პერიოდი, როცა ყველაზე დაურეგულირებელი არის ჩვენი კანონმდებლობა გარემოზემოქმედების კუთხით, ხო? 2006 წლიდან 2009 წლამდე ფაქტიურად ყველანაირი ზედამხედველობის გარეშე მიმდინარეობდა მოპოვება. 2009 წელს გაიცა პირველი ნებართვა და ამ ნებართვის, ესე იგი, შესრულება არ შესრულებაზე არაფერი არ ვიცოდით 2012 წლამდე. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 5-6 წლის მანძილზე მოპოვების შესახებ საერთოდ არანაირი ზედამხედველობა ესეთი არ ხორციელდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელოვნად განახლდა, რა თქმა უნდა, არ მიუღწევია, დღემდე არ მიუღწევია საბჭოთა მასშტაბებს მოპოვებას. თუმცა მნიშვნელოვან მოცულობებზე გადიოდა უკვე ახალი კომპანია. ეს ახალი კომპანია ჯორჯენ მანგანესი, რომელმაც ესე იგი მფლობელობა რამდენჯერმე გამოიცვალა, სხვადასხვა იქ უკრაინული, ამერიკული კონგლომერატების წევრი იყო და ყოველთვის ძალიან ჭირდა მის უკან მფლობელების დანახვა. თუმცა, ხო, 2006 წლიდან ლიცენზიის მფლობელი ერთი და იგივეა, რომელმაც მიიღო ესე იგი 13000 ჰექტარზე 40 წლიანი ლიცენზია, ანუ 2046 წლამდე ჯორჯენ მანგანეზი არის ლიცენზიის მფლობელი. თუმცა მნიშვნელოვანია რა იცვლება 2012-2013 წლებში, ხო? ეს არის ძალიან საკვანძო მომენტი, როცა პირველად უკვე 2009 წელს გაცემული ნებართვის პირობების შესრულების ხარისხს ამოწმებს გამოსავალი სამინისტრო და ადგენს, რომ ჯორჯად მანგანეს მთელი რიგი დარღვევები აქვს, ესე იგი, ჩადენილი. ეს არის 2012-2014 წლების პერიოდი, როცა ინტენსიურად ჯარიმდებოდა კომპანია, თუმცა მინიმალური ჯარიმებით. ამის პარალელურად ანგარიშობდა სამინისტრო გარემოსთვის მიყენებულ ზიანს, რომელიც ათეულობით მილიონ ლარს შეადგენდა. საბოლოო ჯამში იქამდეც მივიდა საქმე, რომ ასე იგი 2013-2017 წლებში მიყენებული ზიანის საერთო მოცულობა 400 მილიონ ლარს აჭარბებდა. და მაშინ იყო ეს პირველი ფანჯარა რეგულაციის რეალურად, როცა პირველად სახელმწიფო ჩავიდა რეალურად აი ამ ახალი ლიცენზიანტის პირობებში ჭიათურაში და შეამოწმა იქაურობა და დახვდა აბსოლუტურად ესე იგი მიუღებელი მდგომარეობა სოციალურადაც და ეკოლოგიურადაც. და აი მაშინ გაჩნდა კიდევაც იმედი, რომ ეს ჯარიმები რაღაცნაირად გადაითარგმნებოდა უკეთეს პრაქტიკებში. თუმცა ეს ასე არ მოხდა.
რეალურად ისე აღმოჩნდა, რომ ეს დაანგარიშებული ზიანი იქნებოდა, ეს თუ ჯარიმები იქნებოდა, თუ შედარებით დახვეწილი კანონმდებლობა, რომელიც სახელმწიფოს თითქოს მეტის გაკეთების საშუალებას აძლევდა, სინამდვილეში იმისთვის კი არ მიიმართა, რომ რაღაცა სისტემური ცვლილებები ყოფილიყო ჯორჯე მანგანეზის რაღაც მოპოვების რეჟიმში. არამედ მიიმართა იმისთვის, რომ იქ რაღაცა წილები გადანაწილებული იყო, დახურულ კარს მიღმა, რაღაცა პოლიტიკური გადათამაშებები ყოფილიყო და ადგილზე რაღაცა ძირეული ცვლილებები ამ ყველაფერს არ მოყოლია. 2017 წლებში იყო დისკუსიაც იმის შესახებ, რომ გროვდებოდა მტკიცებულები, მათ შორის სახელმწიფოს დონეზე, რომ ლიცენზია შეიძლება გაუქმებულიყო, ხო, იმიტომ რომ აშკარა იყო, რომ არც ესე იგი ჯარიმებით, არც სხვა მექანიზმებით რაღაცნაირად მდგომარეობა არ უმჯობესდებოდა და იკრებოდა რაღაცნაირად საკმარისი მტკიცებულებები იმისთვის, რომ საერთოდ გაუქმებულიყო ლიცენზია. თუმცა აი ამ მომენტში განმასაცო სამინისტრომ და სახელმწიფო მთლიანად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ვერ გააჩერებდა ჯორჯ მანგანეზის ესე იგი მოპოვების პროცესს, იმიტომ რომ ეს გამოიწვევდა სოციალურ კრიზისს. და რომ ეს ერთადერთი დამსაქმებელი არის რეგიონში და ამიტომ შეუძლებელი იქნებოდა მისი გაჩერება. ო, იმის მაგივრად, რომ რაღაცნაირად გაუქმებული იყო ლიცენზია, ამის მაგივრად გამოიყენა სპეციალური განმასაცვლებელი მმართველის, ესე იგი დანიშვნა, ხო, ეს ზომა, როცა სპეციალურ სახელმწიფო მმართველს მიეცა უფლებამოსილება ერთპიროვნულად იმართა სასამართლოს გადაწყვეტილებით ჯორჯ მანგანეზი. ეს შეფასე ჯორჯ მანგანეზის სპეციალურ მმართველად ნიკოლას ჩიკონის დანიშნულად ერთელზე მეტი გავიდა. სპეციალურ მმართველად დანიშნა ნიკოლას ჩიკონი, რომელიც მანამდე რომის წარსული გამოცდილება იყო ის, რომ ზესტაფონში ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორი იყო და როგორც ვეცი რაღაც გარემოსდაცვითი კუთხით ეს გამოცდილება არ ქონია, ხო? და შემშავდა რაღაც 14 პუნქტიანი გეგმა. ამ გეგმში ნარსი რო გითხრა, ცოტა დეტალურად აგვეხსნა უშუალოდ რისი გამოსწორების ვალდებულება ქონდა ნიკოლას ჩიკონს სპეციალურ მმართველს და გარკვეულწილად ეხებოდა თუ არა ეს ასევე შრომით უფლებების და პირობების გამოსწორებას რეგიონში. ბოლო კითხვენ დავიწყებ, შრომითი კომპონენტი თუ ქონდა ამას? არ ქონია, იმიტომ რომ ეს არის გარემოსდაცვითი მმართველი და ამას ასე იგი ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს გარემოსდაცვითი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და იქ შრომის კოდექსში მსგავსი ჩანაწერი არ არის, ხო? ანუ ეს ინიშნება ისეთ მდგომარეობაში, სადაც გარემოს დაპინძურება აღწევს ისეთ დონეს, რომ მნიშვნელოვანი ხდება რაღაცა ისეთი მკაცრი ინტერვენცია სახელმწიფო მხრიდან და სახელმწიფო იქ მიუთითებდა კიდევაც, რომ რაღაცა ეკოლოგიური კატასტროფის ტოლფას მდგომარეობაშია ჭიათურაო და ამიტომ ინიშნებოდა იქ სპეციალური მმართველი. თუმცა ვეთანხმები იმ სულისკვეთებას, რომ გარემოსდაცვითი და შრომითი საკითხები ჭიათურაში ყოველთვის იყო რაღაცნაირად საერთო წუხილის საგანი და ერთი მედლის ორი მხარე, ხო? ეს სამნიშნულოვანი საკითხი არის, რომ ნებისმიერ ცვლილება, რომელიც წარმოგვიდგენია ჭიათურაში გაუმჯობესებისგან, უნდა მოიცავდეს ცხადი არამხოლოდ ეკოლოგიური კომპონენტს, ეკოლოგიური კომპონენტს, არამედ ასევე შრომით და სოციალურ კომპონენტს, ხო? ამით ძალიან კარგი დასტური არის თვითონ ითხვისში მომხდარი ამბავიც, ხო? როცა ესე იგი სახლების დაზიანების შემდეგ რაღაცა ორი კვირის თავზე იმავე ითხვისის მაღაროში გარდაიცვალა ახალგაზრდა უბნის უფროსი, ხო, სამუშაოს შესრულებისას. და ეს ცხადია, კიდე ერთხელ ცხადყოფს, რომ და ეს მუდმივად დასტურდება ჭიათურაში, რომ შრომითი და ეკოლოგიური უფლებებისთვის ბრძოლა რაღაცნაირად თანადროული პროცესი იყო იქ ყოველთვის. ხო, თუმცა სპეციალური მმართველის დანიშნა ამას არ მოიაზრებდა, სპეციალურ მმართველს ჰქონდა ესეთი უფრო ვიწროთ ეკოლოგიური დავალება და ეს იყო ესე იგი ესეთი მრავალპროფილური გეგმა, რომელიც იწყებოდა ესე იგი საკმაოდ მცირე ცვლილებებით, როგორიც არის მაგალითად ის, რომ ქალაქში არიარად ღია სატვირთო მანქანებს და ასევე მიხედიოდა საკმაოდ სიღრმისეული ცვლილებებიც, რომელიც იყო რაღაც საწარმოების გადაიარაღება, რეკულტივაციის ვალდებულება და ასე შემდეგ, ხო? ანუ საკმაოდ ეს ცნობა. მდინარეში აღარ უნდა ჩაეშვათ შლამი, ხო? იმ შლამსაცავის მოწესრიგება, რაც ამ საკვანძო მნიშვნელობის არის, იმიტომ რომ
მდინარე ყვირილა ყველაზე ცნობილი არის უკეთესად დეგრადირებულ მდგომარეობაში და ეს ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო კი და სხვათაშორისის ჯარიმები ხო რომელიც ახსენე 400 მილიონ ლარად შეფასებული ზიანის დიდი ნაწილი მოდის სწორედ ყვირილასთვის მიყენებულ ზიანზე. მოკლედ ნიკოლა ჩიკოვანს მიეცა ესეთი დავალება სასამართლოს გადაწყვეტილებით და მიეცა ძალიან ფართო მანდატი 2017 წლიდან 2020 წელს ამოიწურა ვადა სადაც გაუხანგრძლივეს კიდევ 3 წლით 2023 წლის მაისამდე და ერთ-ერთი ესე იგი ვადის გახანგრძლივების საფუძველიც ის იყო რომ ვერ შესრულდა ყველაფერი რაც უნდა შესრულებულიყო ხო თუ რამე იმედები არსებობდა მალევე გაქარწყლდა იმით რომ კიდევ ერთხელ მეორებ ანუ რაღაცები კი არ გაუმჯობეს და არამედ უფრო საერთაშორისო პრაქტიკებიც მივიღეთ ხო აი მაგალითად აი ეს მზარდი მონაწილეობა ქვეკონტრაქტორი კოოპერატორებს ხო რომლებიც ფლობენ საწარმო პროცესის სხვადასხვა კომპონენტებს შეიძლება იყოს ინდივიდუალური ღია კარიერი შეიძლება იყოს დაუშვათ კოოპერატორი რომელიც პასუხისმგებელია მხოლოდ ტრანსპორტირებაზე ხო ანუ რეალურად ჯორჯა მაგალითად ჩაიშავა პატარ-პატარა კომპანიებად რეგულირებაც უფრო რთული რამაც ძალიან რთული გახადა რეგულირება ესე იგი პასუხისმგებლობა ერთი შეხედვით თითქოს გაფანტა ერთი მხრივ ამან და მეორე მხრივ თავისთავად იმან რომ სპეციალური მმართველი ფლობდა მართავდა ჯორჯა მანგანეს ხო ანუ მიიღეთ როგორ მდგომარეობა რომ ესე იგი სამართლებრივი რაღაცა ბუნდოვანება შეიქმნა ერთი მხრივ იმით რომ თითქოს სახელმწიფო ამბობდა რომ აი მე ვმართავ ან ჯორჯან მანგანეს და მეორე მხრივ იმით რომ მოპოვების პროცესი ძალიან ბევრი ნაწილი ჩაიშალა არა ლიცენზიის ფლობელზე არამედ მის რაღაც ქვეკონტრაქტორებზე წლების მანძილზე აღარც ინსპექცია შედის აღარც ზედამხედველობის სამსახური და აი ამ სახელმწიფოს და მომპოვებელი კომპანიის რაღაცა სიმბიოზით კიდევ უფრო რთული გახდა დღეს ადგილობრივი მოსახლეობისთვის თავისუფლებებისთვის ბრძოლა. გაიღვიძა ჭიათურა, გაიღვიძა. ამაში არის ჩვენი მთავრობა, ჩვენი სახელმწიფო ვაძებული რომ ეს გააკონტროლოს. და ამ პერიოდსვე მთხოვა ძალიან ბევრი გაფიცვა ხო და რაღაც ცხელი წერტილები, ცხელი სოციალური ეს საფეთქებები. რაღაცაა 2017 წლის მერე რო გაგვახსენო რა ხდებოდა შრომითი უფლებების კუთხით, მოსახლეობა ასევე ეთხოვდა გარემოს დაცვითი კუთხით, მდგომარეობის გაუმჯობესებას და რაც მთავარია უსაფრთხო გარემოში ცხოვრებას ხო ეს იყო ყველაზე მთავარი. 2017-2020 წლებში, ანუ ასე იგი სპეციალური მმართველის პირველი ვადის განმავლობაში იყო რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საპროტესტო ტალღა ჭიათურაში, მათ შორის იყო გაფიცვა, რომელიც დაახლოებით ორი კვირა გაგრძელდა და მისი მოთხოვნებიც იზიარებდა ზუსტად აი ამ სულისკვეთებას, რომ შრომითი და ეკოლოგიური უფლებები არის რაღაცნაირად საერთო ბრძოლის საგანი, იმიტომ რომ მაშინ გაფიცულები თხოვდნენ როგორც სამუშაო პირობების გაუმჯობესებას, ისე ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას ერთდროულად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როცა ესე იგი საპროტესტო მოძრაობა აი ამ ორ მიზანს თანადროულად აყენებს დღის წესრიგში და იყო მას შემდეგ ასევე დამწავე პროტესტის კერები, მაგალითად შუქრუთის უკიდურესი პროტესტი ფორმები გვახსოვს ხო და ძალიან ხანგრძლივი შიმშილობა ხო პირის ამოკერვა, მშრალი შიმშილობა მათ შორის ხო რომელიც როდესაც ადგილობრივი მოსახლეობა ითხოვდა დაახლოებით იმას, რასაც ითხვისის მოსახლეობა ითხოვს დღეს, რომელიც სულ ახალი მომხდარია და რომელიც ასევე ძალიან კარგად წარმოაჩენს აი ამ ესე იგი უთანასწორობებს წლების მანძილზე დაგროვებულ აი ამ პრაქტიკებს პასუხისმგებლობის არიდების, სახელმწიფოს ჩაურევლობის, სრული გაუმჭირვალეობის, ინფორმაციის ხელმისაწვდომობის, სამართლებრივი ბელკეტების არაეფექტურობის, ხო, აი ამ პრაქტიკებს, რომელიც ჭიათურაში მართლა სხვადასხვა კონტექსტებში ბრუნდება მუდმივად, აი დღეს დაბრუნდა ითხოვში. მოკლევადიან და ყველაზე სასწრაფო საკითხები დღეს 9-ია არის იგივე ითხვისის მოსახლეობის საჭიროებების დაკმაყოფილება, ხო? მათი ვისაც დაუზიან და საცხოვრებელი გარემო ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ამ კონკრეტულ პრობლემაზე გაკეთდეს მართლა ესე იგი სანდო და სამეცნიერო ცოდნაზე დაფუძნებული დასკვნა რომელიც ითქვის რომ ეს რა მოხდა და რატომ მოხდა
და რომელიც ასევე დაადგენს საფრთხის მასშტაბს დანარჩენ ჭიათურაში და რომელიც რაღაცნაირად შეაფასებს ვინ დგას მყისიერი საფრთხის წინაშე და ვის შეუძლია რომ გააგრძელოს ცხოვრება თავის ადგილას. ხო, ეს არის რაღაცნაირად სასწრაფოდ გასაკეთებელი ჭიათურაში. რაც შეეხება ცოტა უფრო საშუალოვადიან პერსპექტივას, აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება კომპენსაციის და განსახლების საერთო სტანდარტის შემოღება, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ დაადგენს როგორ და ვის ეკუთვნის კომპენსაცია და როგორ ითვლება ეს კომპენსაცია, ანუ რა წესით დგინდება კომპენსაცია, რაც ხშირად ხდება ხოლმე ასევე უთანხმოების საგანი და კომპანია იმის მაგივრად რომ რაღაცა საერთო სტანდარტი კონდეს, ამის მაგივრად ინდივიდუალური მოლაპარაკებების გზას მიმართავს ხოლმე. და ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ამავე საშუალოვადიან პერსპექტივაში სპეციალური მმართველის ინსტიტუტის შესახებ შელობა უნდა შეფასდეს კრიტიკულად და ესე იგი ღიად, რამდენად ეფექტური იყო ეს ზომა და რამდენად შეიძლება რომ ისევ ამ ზომის იმედზე ვიყოთ და ისევ ამ ფორმით გააგრძელოს კომპანია მუშაობა, ხო, იმიტომ რომ ზუსტად ისევე როგორც მანამდე იყო ფაქტი რომ დაჯარიმებები რაღაცნაირად ვერ იქცეოდა რაღაცა მდგომარეობის გამოჯობესების რაღაც აფუძლად, ასევე შეგვიძლია დღეს ვთქვათ, რომ ფაქტია, რომ არც სპეციალური მმართველის დანიშვნამ მოიტანა იქ მოპოვების რაღაც პასუხისმგებლიანი რეჟიმი, ხო ასეა, და ეს საკითხი უნდა რა თქმა უნდა დადგეს დღესდღეობით და უნდა დადგეს დღესდღეობით თვითონ სალიცენზიო პირობების და სანებართო პირობების შესრულების ხელახალი რაღაც გადაფასება და კრიტიკული რაღაც ღია შეფასება ამის. და რაც შეეხება გრძელვადიან პერსპექტივას, ხო, ცხადია, ჭიათურაში უნდა დაიწყოს მსჯელობა ალტერნატიული განვითარების გზებზე, ხო? მიუხედავად იმის, ვინ რას ფიქრობს იმაზე, ხა, რამდენად შეიძლება მოპოვების დაუშვათ დაკეთილშობილება და სოციალურად თუ ეკოლოგიურად გამართვა, ხო? ყველა თანხდებით იმაზე, რომ ეს ამოწურვადი რესურსია, ხო, რომელიც ადრე თუ გვიან ამოიწურება და ამ ამოწურვის შემდეგ ცხადია რეგიონმა უნდა გააგრძელოს ხო ცხოვრება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეხლა როცა ჯერ კიდე მიმდინარეობს მოპოვება ეს მოპოვება ალტერნატიული განვითარების ეს კი არ იყოს გამომრიცხავი ხო როგორც დღეს არის რომელიც ზუსტად იმიტომ რომ ასეთი ეკოლოგიური და სოციალური ეფექტები აქვს ხო დღევანდელი რეჟიმი გამორიცხავს იმას რომ ჭიათურაში რაღაც ალტერნატიული ეკონომიკები, ალტერნატიული სივრცეები განვითარდეს ხო კიდე ეს პათოსი თავად კომპანიის განცხადების ხოლმე რაღაცნაირად მუდმივად იმეორებს კომპანიის სახელმწიფოს რომ ეს არის ერთადერთი რაღაცა მამოძრაობელი ღერძი რომელიც გადაარჩენს რაღაცა რეგიონს ხო და ჭიათურაშიც არის ერთადერთი მოცოცხლებელი და ეს ნახეთ კიდევაც როგორ იყენებს თვითონ კომპანია ამ ფაქტს იმისთვის რომ დაიცვას თავი დაუშვათ ლიცენზიის დაკარგვისგან ხო ანუ თვითონ ის რომ მთელი რეგიონი მასზეა ჩამოკიდებული, ხო, ის რაღაცნაირად ამის ინსტრუმენტალიზებას აკეთებს, ხო? ისევე როგორც სხვა მომპოვებლები სხვა საქართველოს სხვა რეგიონებში. და იმისთვის რომ ეს შეიცვალოს, ეს ჯაჭვი რომ გაწყდეს, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ეს მოპოვება იყოს პირიქით ალტერნატიული განვითარების წამახალისებელი, არა მისი გამომრიცხავი, არამედ წამახალისებელი და ის დოლათი რაც ახლა იქ იქმნება, მიიმართებოდეს იმისთვის რომ რეგიონი განვითარდეს მრავალფეროვნად. на ეს არის გზელვადიანად ერთადერთი რაღაც გზა ხო რომელთა შეიძლება რომ რესურსზე დამოკიდებული რეგიონი განვითარდეს და გააგრძელოს ცხოვრება და არ იყოს დამოკიდებული ამოწურვად რესურსზე